ის ყველა მუხლს კიდე გეუბნებით, რადგან შევთანხმდით. თუ კი ვინ მე სხვალდა ზეგ დაჭირდებოდა, ან ზარალი მიადგებოდა, ან განსახლება მოხდებოდა, ეს უნდა დათვლილიყო ზარალი და შეფასებულიყო, ან განსახლება დაქვემდებარებოდა სწორედ მსოფლიო ბანკის დარანება ყოლობიდი განსახლების პოლიტიკის მოთხოვნათა შეთაბამისად. ყველაფერი გამქრალი იყო და დანარჩენი რაზე უნდა გვესაუბრა? ამდადერთ ღია წერილს პრემიერ-მინისტრისა საქართველოს პრეზიდენტის სახელზე სახალხო დამცველი და მისი ოფისი დაგვიდგება გუჩი ვადინეს სასამართლოში სარჩელის შეტანას. აქსაძეებთან და გელაძეებთან მოხდა შეთანხმება. ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას საჭიროების შემთხვევაში აჭარის ტერიტორიაზე განვასახლოთ მოსახლეობა. რაც შეეხება კომპანიის ვალდებულებებს, კომპანიის ვალდებულებებმა განიცადა ცვლილებები და უფრო მეტი ვალდებულება არის აღებული, ვიდრე ეს იყო გუშინ და გუშინწინ. კერძოდ, თუნდაც სოციალური პროექტების მოცულობა, ასევე საჭიროების შემთხვევაში საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის, ასე ვთქვათ, დებულები და პრინციპებით განსახლების ვალდებულება. ჩება სოფელი ღურდა, დიაკონიძეები, დიდაჭარა, ეს არის წაბლანა და სოფელი კვატია. ჩვენთვის მისაღები იყო სახელმწიფოს მხრიდან, რომ ჩასახლება მოხდებოდა პირველ რიგში კალბათობის შემთხვევაში, თუ ეს შეუქმნა საფრთხეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის საზღვრებში. ეს იქნება მშენებარე კორპუსები, ჰქონდა საუბრები თუ სად, როგორ და რანაირად იქნებოდა, უანახეს აპარატურები, რომელიც იქნება დაგენებული სოფლების მიხედვით და განსაზღვავს იმ ტენიანობას და კლიმატის ცვლილებას. ისეთ შემთხვევაში, თუ ეს იქნება მოსავლისთვის საზიანო, არის მოხდი შეტანილიო ამის ანასაურებას გააკეთებს კომპანიას.